რითი იყო განსხვავებული მარადონა სხვა ხალხისგან, ვისაც მეურვეობა გიწევდათ? რა ქონდა მას გამორჩეული? არა, იყო უდიდესი ფეხბურთელი იყო. აი ეს ბურთს რო იყევდა, ბურთს ვერ წაართმევდი, ბურთს ესეთი ფეხბურთელი, რომელიც ესე იგი არ ჩერდებოდა. უდიდესი ფეხბურთელი იყო. მე ვიტყვი, რომ მსოფლიოში ყველაზე მაგარი ფეხბურთელი იყო პელე, მარადონა, ჩემი აზრით, თუ გაინტერესებთ რა. ხო და მაგრამ მე ეს ფეხბურთელი ისეთი კიდე იყო, რომ როდესაც უხეშად მოგიწევდა თამაში, არის ფეხბურთში, როდესაც ხანდახან გიწევს უხეშად თამაში რა. ხო და მე საერთოდ ჩემზე ამობენ, რომ უხეშ ძალიან ის ფიზიკური ის ქონდა მონაცემები და ფიზიკურად როდი ყო ძალიან დიდი მონაცემები რო ქონდაო, აი ეს უფრო უხეშობდაო. არასოდეს შეგნებულად, რაც მე ფეხბურთის მითამაშია, შეგნებულად მე არასოდეს არავის არ მომირტყა ფეხიზე, რომ ზიანი მიმეყნებიო ფეხბურთს, იმიტომ რომ ამას არ ვიკადრებდი ნამდვილად რა. და როდესაც მარადონას ვეთამაშებოდი, ორჯერ სამჯერ მომიწია, რომ ძალიან უხეშად ვეთამაშე და როდესაც უხეშად ვეთამაშე, ადგა თავისულად გააგზელა თავის გზა და შეჩეული იყო, ისეთები ჰქონდა ნანახი. ამით უფრო მე ხთის იმას, რომ მეორედ უფრო რბილად ეთამაშო რა. როდესაც კაცი არ გეუნება, არაფერი იმას არ გეუნება, გეწინააღმდეგება ძალიან ძნელია, ის იმას მიარტყა და მე ის არის, რომ მარადონას გულზე მოდის ამდენი მაყურებელი. ხო, ფეხბურთელის გულზე მოდის სტადიონზე ხალხი და როდესაც ამ ხელა ფეხბურთელს უხეშად თამაშები და წყობიდან გამოიყო, ეს არის შეუძლებელია. და ამიტომ ეს სულ ჰქონდა მაშინ, რა ქვია, ჩემ გულში და სულში იყო ისეთი ესა ცნება, რომ რაც შეიძლება სუფთად ვეთამაშო, რომ ხალხი მოდის ამ კაცის გულზე აყურებლად და ასეც ვიქცევოდი და ასევე ვეთამაშებოდი მარადონას, რომ რაც შეიძლება ნაკრები ზიანი მიმეყენებია. არადა საბჭოთა კავშირში თუ კარგად არ ეთამაშებოდი, ნაკრებიდან გამოგიშვებდნენ. აი ეს ცოცხადია. ეგეთი ის იყო და ამიტომ ჩვენ როგორ იყო, იცი? ეს იყო სამივე ამხანაგური თამაში იყო. ხო და საბჭოთა სპორტსმენები როგორ ვიყავით, იცი? ყველა თამაში ჩვენთვის ოფიციალურ თამაშობდით თუ ამხანაგურ თამაშობდით? ერთონებს თამაშობდით. ესენი ჩამოდიოდნენ დასასვენებლად და უფრო რბილად თამაშობდნენ რა. ესე თავს არ ეკლავდნენ ესე სიტყვით რა და ჩვენ უფლება არ ქონდა, რომ არ გეთამაშა ესე როგორც ოფიციალურ თამაში, თორემ შემდეგ თამაში არ გამოგიძახებდნენ. და დარჩებოდი ნაკრების გარეშე.